საღამშვიდობისა, მე რუსა შელიავარ და ვიწყებთ გადაცემა უცნობ გმირებს. დღეს უნდა გაგაცნოთ ექიმი გიორგი ჩაფიჩაძე, რომელსაც ქვეყანაში პანდემიის დაწყების დღიდან არც ერთი დღით დაუტოვებია კლინიკა და ინფიცირებული მოქალაქეები. ამ ხნის განმავლობაში თავადაც ფიზიკურად აღმოჩნდა ვირუსის პირისპირ დაინფიცირდა. გადაიტანა პნევმონია და სიცხეები ისე, რომ ეკიპირება და აღჭურვილობა მაინც არ გაუხდია. მუშაობდა და დღემდე იბრძვის ინფიცირებულთა სიცოცხლისთვის მაშინ, როდესაც სახლში 7 შვილი და ფეხმძიმე მეუღლე ელოდება. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, არ დაგვავიწყდეს ადამიანები, რომლებიც ჩვენთვის და ჩვენი ჯანმრთელობისთვის საკუთარ ცხოვრებას უკან ტოვებენ და დავეხმაროთ მათ ჩვენი პასუხისმგებლობის გააზრებით. ვატაროთ პირბადე და დავიცვათ სოციალური დისტანცია. ექიმ გიორგი ჩაფიჩაძეს ქეთი ფარცხალაძე შეხვდა და მასზე მეც ახლა ის მოგვიყვება. ქეთი, საღამშვიდობისა. საღამშვიდობის. გიორგი ჩაფიჩაძე მოგვიყვები, მასზე უფრო მეტი. გიორგი ჩაფიჩაძე გახლავთ 41 წლის ქირურგია, წლების განმავლობაში მუშაობდა იქ, სადაც ცხოვრობ ჭიათურაში, მაგრამ ახლა როგორც თავად ამბობს, არის ის დრო, როდესაც არამხოლოდ სპეციალიზაციით უნდა იმუშაოს, არამხოლოდ ქირურგად და ჩაება COVID ომში. რამდენიმე საათი გქონდა ჩვენ შესაძლებობა მას დაუკვირვებოდით მის საქმიანობას, ძალიან დატვირთულია, კლინიკები იცით გადატვირთული და გიორგის ერთის მხრივ უწევს ზრუნვა ამ პაციენტებზე და პარალელურად სატელეფონო ხაზია, როგორც მათ ახლობლებთან, ასევე უამრავ ადამიანთან, რომელიც კონსულტაციას ითხოვს და როგორც გიორგი ამბობს, ამ დრომ ზუსტად ის გვაჩვენა, რომ რაღაც ერთმანეთზე ზრუნვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საინტერესო დამოკიდებულებები აქვს მისი პროფესიის მიმართ. როგორც ახსენე, 7 შვილი, მცირეწლოვანი შვილი და ორსული მეუღლე ყავს და თავად მეუღლემაც, როგორც თქვა, წამითაც არ დაუშვია მას, რომ ამის გამო რაღაც რისკების გამო უარი ეთქვა ამ ყველაზე რთულ სიტუაციაში ჩაბმულიყო და როგორც ერთი ისე მეორე დღეს მზად არის იმისთვის, რომ შესაძლოა დადგება მათ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი დრო, მერვეშვილი უნდა დაიბადოს, შესაძლოა ერთად არიყვნენ. ესეც გააზრებული აქვთ. დიდი მადლობა ქეთი, კიდევ ერთი საინტერესო ადამიანის აღმოჩენისთვის. გავიცნოთ გიორგი ჩაფიჩაძე. ქირურგი გიორგი ჩაფიჩაძე COVID ომის დაწყებიდან გადასახლდა იქ, სადაც მისი მსვლელობა სასიცოცხლოდ სჭირდებათ. იძულებული გავხდით, რომ მთელი პერსონალი ჩართულიყავით COVID ბრძოლაში. პანდემიამ ამ პროფესიის ადამიანებს ახალი რეალობა შეუქმნა. ვინც სტაციონარში მუშაობს, ექიმთან დაწყებული ექიმი, თითქმის ყველამ გადაიტანა COVID ინფექცია. ექიმი ჩაფიჩაძე მიიჩნევს, რომ ასეთ დროს მხოლოდ ვიწრო პროფესიული საქმიანობით მუშაობის დრო არ არის და ქირურგიული განყოფილების გარდა დანარჩენ დროს COVID ბოქსებში ატარებს. საჩხერის სამედიცინო ცენტრში 4 სართულზე 50-მდე პაციენტი ვირუსს სხვადასხვა სირთულით ებრძვის და ყველა ვერ იმარჯვებს. განსაკუთრებით მახსენდება მოხუცი ბებიები, რომლებიც არ ითხოვდნენ არაფერს. როგორ თქვენ იყავით კარხად, ჩვენ რაღა გვიჭირს 90 წლის ვართ. ანუ ის ქით ნერვიულობდა, რომ ჩვენ ესე ნერვიულობდით ამის ჯანმრთელობაზე. გიორგი ახლა ინტენსიურ განყოფილებაში მუშაობს, პერიოდულად 24 საათიანი მორიგეობითაც. პაციენტებზე ზრუნვის პარალელურად სატელეფონო კავშირზეა მათ ოჯახებთან და ადამიანებთან, რომლებიც კონსულტაციას ითხოვენ. ხალხი შეშინებულია, შეიძლება სიმპტომიც არაფერი არ ქონდეს ისეთი, მაგრამ მაინც ფსიქოლოგიურად გატეხილი იყოს ადამიანი. ამ ვითარებაში მართალია არა COVID ბოქსში, მაგრამ თავადაც დაინფიცირდა და არც უფიქრია, რომ კლინიკა დაეტოვებინა. გამარჯობათ ბიჭო. პაციენტებს ჭირდებოდა ესე რა. საქმეს ჭირდებოდა და თან ჩემი ძალების, ასე ვთქვათ, გამოცდაც იყო, რომ რამდენად შევძლებდი თუ არა. შევაერთე ჩემს აპარატზე, მაგრამ საქმიანობას აგრძელებდა მაღალი ტემპერატურით, პნევმონიით. ბეჭების ტკივილი, ეს გუნკერდის ტკივილი და ესეთი რაღაცები მქონდა რა. და ძლიერი სისუსტე. აი, დილით ადგომა ძალიან მიჭირდა რა. განსაკუთრებით დილი და მე ხა მუშაობის პროცესში პაციენტებთან რო შედიხარ და ეს თითქოს ძალები მეძლეოდა და უფრო იოლად გადავიტანეთ ასე. ამ პერიოდში გადაიტანა ორსული მეუღლის დაინფიცირებაც. ძიმე პაციენტებს რო ხედავ, თან ასეთ რეჟიმში რო ხარ, ძნელია რა. გადაიტანა ხელვა მცირეწლოვან შვილებსაც. რა ვიცი, ება მონატრების დროც არ მქონდა.
კოვიდუმში პროფესიული გადარჩენა დღეს ალბათ გმირობა. ხდება ჩვენ გაწერასთან დაკავშირებით. ჩემი გაწერა ყოველდღურად ორი დღის ისუნთება. პანდემია მედიკოსებს ისეთ გამოცდებსაც აბარებინებს, წინასწარ მომზადება რომ შეუძლებელია. აშკარად უკეთესობა არის და შეიძლება ყველა თავის ხარ. და მაინც გიორგი მიიჩნევს, რომ მის დღევანდელ საქმიანობაში გმირული არაფერია. ბანკში გულშემატკივრობენ შვილები და სუყელა. მე აი ხარ. გმირობა უფრო მეტი მგონია მე. გიორგი ანწუხელიძე იყო გმირი ჩემთვის. ეს ახლა პროფესია არის, ვალდებულება არის ჩვენ. როცა დრო გავადა ვირუსი ჩვენი ცხოვრებიდან გაქრება, სავარაუდოდ რაღაც დადებითიც უნდა დატოვოს. ერთმანეთს ზრუნვის უფრო მეტი საშუალება უნდა გქონდეს, არა? და აი მიმართულებით უნდა გამოსწორდეთ ჩემი აზრით. იქამდე კი პირადი ისტორიები იწერება. ჩაფიჩაძეების ოჯახში პანდემიამ ცალკეული დღეების წარუშლელი შთაბეჭდილებები უკვე დატოვა. რო გადაიტანა კოვიდ ინფექცია, მოვიდა სახლში, ბეწკი გამოვხატა, ისეთი ემოციები დახვდნენ ბავშვები მამის ნახვას. ცევა იყო რაღაც არაადეკვატური, ზოგი ჩაეხუტებოდა, ზოგი აი 1000 კითხვებს უსმევდნენ, თითქმის მამას არც ალაპარაკებდნენ, სულ შეკითხვები, სად იყავი ამდენი ხანი, რატო არ მოდიოდი? და ვიდრე ომი გრძელდება, ყოველდღიურად შესრულებული როლები რაღაც მნიშვნელოვანსაც ქმნის. ჩემ ცოცხალ მაგალითია იმისა, რომ ხალხს უნდა დაეხმარო და სხვისთვის უნდა იმუშაო. მეც მინდა რომ ექიმ გამოვიდე და ეს ჩემთვის მაგალითია. მინდა რომ მაგნაეთ სამსახური მქონდეს. რა თქობარი მამასთან? მე ყვარს. მინათება და მინდა რომ მალე მოვიდე სახლში. როდესაც ვუძებდა? და მალე, იმედია მალე. ახლა ჩვენი დროის კიდევ ერთ გმირს ანა ტარუაშვილს გაგაცნობთ, რომელმაც უკვე ერთი წელია სოციალურ ქსელში საქველმოქმედო გვერდი შექმნა და ბენეფიციარებს ყველა შესაძლო საშუალებით რეგულარულად ეხმარება. ნახოთ ლაშა ბერძენიშვილის სიუჟეტი და გავიცნოთ ანა ტარუაშვილი. როცა რაღაცა პროდუქტივი მაქვს, ძალიან დიდი ბედნიერებაა ეგეც და ის ძალიან ბედნიერებაა ვიღაც ადამიანი, რომ გწერს, რომ რაღაც ხელფასი ავიღე და მოდი 100 ლარს ფონდში ჩაგირიცხავ. ძალიან ემოციური მომენტია ისიც, როცა ბენეფიციართან მიდიხარ და მეორე თვითონ გწერს, რომ აი სად ჩავრიცხო ანგარიში მომეცი და გირიცხავს, ხვდები, რომ თავის სოციალურ დახმარებას რაღაცა 5 ლარს აკლებს იმისთვის, რომ სხვასაც გაუზიაროს იგივე, რაც თვითონ მიიღო. და ეგეც შემთხვევები ძალიან ბევრია. მე ვარ ანა ტარუაშვილი, 24 წლის სტუდენტი. ერთი წლის წინ დავარსა საქველმოქმედო ორგანიზაცია ერთი ლარი ყველასთვის, რომლის მთავარი იდეა არის ერთი ლარის კამპანიებით დაეხმაროს ადამიანებს, რომელთაც დახმარება ჭირდებათ. ესენი არიან ბავშვები, უმეტესად მოხუცები, ადამიანები, რომელთაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვთ და ასე შემდეგ. თემი ძირითადი სამუშაო სფერო არის სოციალური მედია. იმედში ვმუშაობ თითქმის ერთი წელია უკვე სოციალური მედიის მენეჯერის პოზიციაზე. პარალელურად მაქვს ხოლმე კიდე პატარა შემოთავაზებები. შეიძლება ითქვას, რომ ამ სფეროს უკეთ ათვისებას ვცდილობ და ის ამ ჯგუფის მართვაც ამაში მეხმარება და თან რაღაცნაირად ჩემს ცოდნას და გამოცდილებასაც ამაში ვდებ. ვაგროვებთ ფულს და ვეხმარებით პროდუქტით, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ბენეფიციარები თვითონ ითხოვენ ტანსაცმელ სხვადასხვა ნივთებს და ასე შემდეგ. გამოდივართ უმეტესად იქიდან, რა საჭიროებებსაც თვითონ ბენეფიციარები აყენებენ. ერთი წლის წინ Facebook-ზე შემხვდა ერთ-ერთი ბავშვის დასახმარებელი პოსტები, რომელსაც ძალიან ცოტა გამოხმაურება ჰქონდა და პარალელურად მოხდებოდა ძალიან ჩვეული, ესე ვთქვათ, პასუხისმგებლობა მგონია ჩემთვის, რომ რაღაცნაირი ანაზღაურება არის იმ ადამიანებისთვის, ვინც მე რაღაც გამიკეთა, რომ იგივე გავუკეთო ადამიანებს. რაღაცა ესეც რაღაცნაირი ვალი მგონია, რომ მე რაც შემიძლია, ის უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ იმათ რო გააკეთო, სხვა უნდა დაეკარგოთ. როცა
რაღაცა ბენეფიციარის გამო ბრუნდები ხოლმე. რაღაცნაირი სევდიანი ბედნიერება არის. ერთის მხრივ ის, რომ ესეთი რაღაცა საჭიროა არის სევდიანი. მეორე ის, რომ როცა ამას აკეთებ, რაღაცნაირად არის ბედნიერება. ძირითადი პრობლემა არის ხალხის მობილიზება ჯგუფში. იმიტომ რომ არც ისე ეფექტური არის, როდესაც მარტო ვარ და მარტო პოსტავ ყოველთვის ყველაფერს, მარტო ვითხოვ დახმარებას და ასე შემდეგ. ჯგუფს ჭირდება რეალურად ადამიანური რესურსი, ჩემნაირი ადამიანები, რომლებიც იგივეს გააკეთებენ, რასაც მე ვაკეთებ. მინდა რომ აღარავინ მკითხოს, რატო ვაკეთებ ამ ყველაფერს და ძალიან ცხადი იყოს. ძალიან კარგი იქნება, რომ დახმარება არავის დაჭირდეს, მაგრამ ეს უტოპიურია და ვიცით, რომ ესე არ მოხდება, მაგრამ ადამიანებს არ უნდა უჩნდებოდეთ კითხვა, რატო უნდა გავაკეთოთ ეს. რაც შეგვიძლია და იმიტომ დავაკეთე. ძალიან მარტივი პასუხი არის. ვინახავ აბსოლუტურად ყველა ჩეკს, ყველა გადარიცხვას, ყველა პროდუქტის ჩამონათვალის ჩეკსაც კი ვინახავ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყოველთვის ვეუბნები ხოლმე ჯგუფშიც ადამიანებს, რომ აუცილებლად მოითხოვეთ, სად მიდის თქვენი გადარიცხული ერთი ლარი თუნდაც და საერთოდ არ არის ეს სირცხვილი, როდესაც ინტერესები რაში იხდი ერთ ლარს, რომ რეალურად ეს მოხმარდეს იმ საქმეს, რაშიც იხდი. ჯგუფის ფორმატიც არის უფრო პოზიტიური და ვცდილობ, რომ რაღაცნაირად ახალგაზრდული ენერგია უფრო იგრძნობოდეს და იყოს ძალიან ხალისიანი და პოზიტიური, ძალიან ვეწინააღმდეგები და არ მომწონს ზოგადად ქველმოქმედების ფორმა, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად რაღაცა ადამიანის საცოდაობაზე ხაზგასმა, იყოს რაღაცა ატირებული ბავშვები კადრში ან ასე შემდეგ. ეს მგონია აბსოლუტურად ადამიანის დამცირება, რაც აბსოლუტურად არასწორი არის. რეალურად ჩვენი მიზანი, ქველმოქმედების მიზანი არის ის, რომ უბრალოდ იგრძნო სხვა ადამიანის საჭიროება და ის, რაც შეგიძლია გააკეთო და არა გეცოდებოდეს. ძალიან ემოციური ამბავი იყო. ერთი ბავშვი იყო სამეგრელოს რომელიღაც რაიონში, ოპერაცია ჰქონდა გაკეთებული და ჭირდებოდა სპეციალური საკვები და დედამისი მწერდა, რომ ეხლაო, ანუ მე ვკითხე, რომ მეთქი რა ასჭამთ, რა რა გაქვთ ზოგადად საარსებო რა. და მითხრა, რომ აიო, დღესო ორი კარტოფილი მქონდაო მარტო და ბავშვე უნახეო და ისე დაემთხვა, რომ მე თვითონაც საჭმელს ჭამდი ამ დროს, როცა ამას წერდი და ძალიან ძალიან ცუდად გავხდი. და ანუ ესეთ რაღაცებს რომ ვაწყდები, მე უფრო მინდება აქტიურობა და იმის დანახება ხალხისთვის, რომ რეალურად არ არის, შენთვის არ არის ბევრი ერთი ლარი, თორე ადამიანისთვის არის ძალიან ბევრი. იმისთვის, ვისაც შეია მაგალითად. ასეთი იყო დღევანდელი უცნობი გმირები. ტრადიციულად აქვე გახსენებთ, თუ თქვენ იცნობთ ადამიანებს, რომლებიც ყოველდღურად ცდილობენ ჩვენ გარშემო არსებული გარემო უკეთესი გახადონ, მოგწერეთ სოციალურ ქსელში უცნობი გმირების გვერდზე. ჩვენ მათ მთელ საქართველოს აუცილებლად გავაცნობთ. ნახვამდის.